გამარჯობა, დაგიბრუნდით ახალი თემით, ეს არის ნომზე მანიპულაცია. მინდა უფრო მარტივად და გასაგებად ავხსნათ დამწყებ დეველოპერებს თუ როგორ შეიძლება დომზე მანიპულაციის მოხდენა სხვადასხვა სელექტორებით, სხვადასხვა event listener-ებით, რადგანაც ხედავ, რომ ბევრ დამწყებ დეველოპერს ძალიან უჭირს ეს თემა. აქედან გამომდინარე ამ თემას ორ ნაწილად დავყოფ. პირველ ნაწილში იქნება ახსნილი თუ როგორ შეიძლება ეს სხვადასხვა ელემენტების დაჭერა სხვადასხვა სელექტორებით, ხოლო მეორე ნაწილში ახსნით როგორ შეიძლება event listener-ის გამოყენება, რომ ამ ელემენტებზე მოვახდინოთ მანიპულაცია. ამიტომაც იქნება სულ ორი ვიდეო და პირველ ვიდეოში დავიწყოთ ახსნა იმისი თუ როგორ შეიძლება ელემენტების დაჭერა სხვადასხვა სელექტორებით. პირველ რიგში index HTML-ი უნდა დავაკავშიროთ script.js. ამისათვის არსებობს ორი გზა. პირველი გზა არის ის, რომ body-ს შიგნით, აი აქ, ბოლოში აუცილებლად უნდა დავწეროთ script-ი, ატრიბუტი source-ი და ამ source-ის შიგნით ის ფაილის სახელი, რომელიც გვინდა რომ დავაკავშიროთ. ამ შემთხვევაში script.js, რომელიც მოთავსებულია ამავე ფოლდერში. ეს არის პირველი გზა, მოდი დავაკომენტაროთ უბრალოდ რო გქონდეს აქ და მეორე გზა არის, რომ აი ამ head-ში შიგნით დავწეროთ ეს script-ი და წინ დავურთვათ defer. და ეს defer-ი რას აკეთებს? ეს defer-ი ტვირთავს script.js ბოლოს, რადგანაც თუ HTML-ი არ ჩაიტვირთა პირველი, მაგ შემთხვევაში script-ი ვერ ხედავს, ასე ვთქვათ, ამ სელექტორებს, კლასებს ვერ ხედავს. ამიტომაც defer-ი როცა აქვს, ვერ ხედავს და ვერ წვდებით ჩვენი სელექტორებით ამ div-ებს. როდესაც defer-ი არის, ამ შემთხვევაში უფრო შეგვიძლია, რადგან პირველი HTML-ი ტვირთება უკვე script-მა იცის, რასად არის და მაქედან გამომდინარე მარტივად მიწვდება. ამიტომაც თუ head-ში იყენებთ script-ს, აუცილებლად defer ატრიბუტი დავურთვით წინ. თუ არ იყენებთ, მაშინ უბრალოდ აქ script-ი ჩვეულებრივად შემოიტანეთ, defer-ი არ გჭირდებათ და ჩვეულებრივად იმუშავებს. კარგი, მოდი დავიწყოთ. ელემენტების დაჭერა, პირველი გამოვიყენოთ ID და ID შეიძლება კლასსაც და ID-ზეც ერთად სახელი მაქვს და იტყვით რომ ID უნიკალური უნდა იყოს, კი უნდა იყოს, უბრალოდ უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ აი ასეთი კიდე ერთი ID არ ეწეროს. ამიტომაც ესე შეიძლება და მოდი დავჭიროთ ID-თი ეს ჩვენი ელემენტი და დავწეროთ const-ი, redbox-ი და უდრის document წერტილი getElementById. Redbox. და მირჩევნია ეს document წერტილი getElementById შევინახო ცვლადში, რადგანაც უფრო მარტივი არის ამაზე მიწვევა. აი რო დავწეროთ console წერტილი log და redbox-ი გამოვიტანოთ, inspect-ი ნახოთ. ეს ჩვენი ID console-ში ჩვეულებრივად არის. თუ თქვენთან ეს არ ჩანს და მაგალითად ამდაგვარი რაღაცა ჩანს, უბრალოდ რამდენჯერმე დაარეფრეშეთ და ჩვეულებრივად გამოჩნდება. ეს იგივე არის, რაც ელემენტებში აი აქ რო ჩამოგვეშალა, იგივე დივი არის ზუსტად და ჩვეულებრივად კონსოლში მოგვიჩანს. უბრალოდ ცვლადში იმიტომ შევინახე, რომ ახლა აი ამ ხელა რაღაცა ხوار ჩამეწერა და აქეთ-იქით რო არ ვათრიო, მარტივად ცვლადში შენახული არის და ამ ცვლადის სახით მივმართავ აი ამ ჩვენს ელემენტს. ამაზე შეგვიძლია ასე ფერებით შევცვალოთ, მაგალითად განახოთ redbox წერტილი style წერტილი და background და აქ როგორც CSS-ში არის მაგალითად background-colors არ წერთ, აქ camel case-ით იწერება JavaScript-ში. ამიტომაც თუ რამე ტირეთი იყო იქ CSS-ში, ესე იგი camel case ნიშნავს, რომ დიდი 100 უნდა იყოს პირველი მეორე სიტყვის და ასე შემდეგ, რომელიც პირველი სიტყვის გარდა დაანჩინების ყველა დაწყებითი 100 უნდა იყოს დიდი. და background color-ი უდრის black. აი ასე. მარტივად შეიცვლება. და მოდი კიდევ ნახოთ. element ID-ს გარდა არის classname-ით დაჭერა, ასე ვთქვათ, ელემენტის და ეს არის მაგალითად const green circles. დავიჭეროთ document წერტილი getElementByClassName და green circle. და რას აკეთებს ეს classname? მოდი ეს ბოლოსში ჩამოვიტანოთ აქ. ეს green circle აბრუნებს HTML collections აი ამ div-ების. მაგრამ ეს კარგი არ არის, რადგან სიტყვაზე for each-ი არ ვიცი გამოგიყენებიათ თუ არა, for each-ით მანიპულაცია რომ მოგინდით, loop-ით მანიპულაცია რომ მოგინდით აი ამ
green circle-ზე არ გამოგივათ მაგალითად აი რომ დავწეროთ for each-ი ასე და რომ უბრალოდ რომ შევინახოთ უკვე errors აგდებს იქვე რომ აი for each-ი ამაზე არ არსებობს იმიტომ რომ შეიძლება ეს მასივად კი ჩანდეს მაგრამ რეალურად ეს მასივი არ არის ამიტომაც ეს მასივად უნდა გადავაქციო და თუ class-names იყენებთ აი ასეთი რაღაცა უნდა დაწეროთ array.from-ი და ჭხილებში ჩავსვათ ეს და ეს მასივად გადააქციოს ამას და ჩვეულებრივად for each-ზე აღარ აწილებს. ამათ მაგივრად ძირითადად უფრო იყენებენ querySelector-ებს. ანუ ესენი კარგი არის მუშაობს ჩვეულებრივად უბრალოდ აი მაგალითად ამაზე ცოტა გაწვალება მოგვიწია, მაგრამ querySelector-ები არსებობს, რაზეც უფრო მარტივად ხდება დაჭერა ელემენტების და მოდი ვნახოთ რო შევადაროთ თან. და პირველი არის მაგალითად redbox-ი. იგივე გავაკეთოთ ზუსტად, ოღონდ ამ შემთხვევაში querySelector დავჭერთ და querySelector უბრალოდ რო დავწერთ აქ redbox-ი კი დავწერთ, მაგრამ როგორც მაგალითად CSS-ში არის აქ სელექტორები, რო მაგალითად class წერტილით იჭერთ და მაგალითად ID-ს hashtag-ით იჭერთ. ასე redbox, იგივენაირი სელექტორები არის querySelector-ზე. რომ ეს რადგანაც redbox-ი არის და ID-ით არის სიტყვაზე, ID-ს დავუწერთ აქ თუ კლასიც აქ ამ შემთხვევაში, კლასით თუ გინდათ რომ დაიჭიროთ, აი წერტილს დავუწერთ. და რომ დავაკონსოლო, ну ეს აქ რაც მეწერა იგივე რომ მოხსნა, იგივენაირად redbox და იგივენაირად იმუშავებს ეს და მაგერ divs გამოდის. და აი ამასთანაც შეხება რამდენიმე ელემენტის დაჭერა როცა არის როგორც class-name-მა დაიჭირა მაგალითად green circles დავწეროთ ხო document querySelector ოღონდ all ეს querySelector all დაიჭერს ამ ჩვენს წვანელ წრებს და პლუსი ის აქვს რომ რაღაცა array from-ის გამოყენება არ გჭირდება ჩვეულებრივად for each-ში მუშაობს არანაირად არ აწილებს და უფრო მარტივი არის ელემენტების დაჭერა მაგრამ node list-ი green circle box-ი არის და აი მარტივად დავიჭირეთ ამით ჩვენი ელემენტები ესენი არის ძირითადად აი querySelector-ების გამოყენებით და querySelector all-ის გამოყენებით მარტივად უკვე შეგიძლიათ დაიწყოთ მუშაობა დომზე და მანიპულაციები მოახდინოთ, მაგრამ მოდი ვნახოთ კიდე მშობლების მიმართვა და შვილების მიმართვა და ასევე ნათესაობით მიმართვა როგორ მოქმედებს. და როგორ მიმართოთ ახლა შვილებს. ამისათვის მოდი ეს დავაკოპიროთ დანარჩენი დავაკომენტაროთ და document querySelector-ის, ანუ querySelector-ის გაწერა შეგვიძლია არა მარტო დოკუმენტზე, არამედ მაგალითად const bluebox-ი. და bluebox-ი არის აი ამ redbox-ის შიგნით მდებარე შვილი. და ამ bluebox მაგალითად შეგვიძლია redbox დავუწეროთ redbox წერტილი querySelector-ი და ამ querySelector-ში მივდივართ ეს ჩვენი bluebox-ი. bluebox და გამოიტანს ჩვეულებრივად. ანუ querySelector-ის გაწერა შეგვიძლია არა მარტო დოკუმენტზე, არამედ თვითონვე div-ზე. ანუ div-ის შიგნით, ანუ ამ redbox-ის შიგნით თუ არის ეს bluebox-ი, ამოგიგდებს აი ამას. ხო, იმ შვილს, რომელიც გჭირდება. მაგრამ შვილებზე მოქმედება კიდე სხვანაირადაც არსებობს, მაგალითად, მოდი ამ bluebox-ს ახლა ჩვეულებრივად მიმართოთ დოკუმენტით და რა მშობლით და ეს ხო, ჩვეულებრივად მოჩანს, მაგრამ ახლა მოდი მიმართოთ bluebox-ის შვილებს, რომელიც არის ეს ორი წრე. შექმნათ ცვლადი, სადაც ამ შვილებს შევინახავთ, children დავარქმევთ და bluebox-ის წერტილი children. რომ დავწეროთ, დავაკონსოლოგოთ, აი HTML collection-ს აბუნებს ამ წრეების და აი აქ არის ეს bluebox-ის შვილები. ეს თუ გინდათ მე სიტყვაზე ამაზე მანიპულაციის მოხდენა for each-ით, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ რადგანაც HTML collection-ი არის, array from-ად გადააქციოთ და არანაირი error-ი არ გექნებათ. და თუ გინდათ კონკრეტულად მაგალითად პირველ შვილს მისდეთ ან მეორე შვილს მისდეთ, მასივის შხილებით 0 ინდექსზე მაგალითად პირველს ამოგიგდებთ და 1 ინდექსზე
მეორე სამოვიდებთ. Ну, როგორც გექნებათ იქ. კარგი. და ეს არის ძირითადად შვილების მიმართვა როგორ ხდება. მოდი ვნახოთ ახლა მშობლების მიმართვა როგორ ხდება და მაგალითად აი რო დავწეროთ blue box რო დავწეროთ თვითონ აი parent-ი რო დავწეროთ აქ. ცოტა გადავაკეთოთ ეს რაც გვიწერია. და blue box წერტილი parent node არა ოღონდ ელემენტი გვჭირდება რადგანაც ელემენტი გვინდა დავიჭიროთ ამიტომაც და parent რო დავწეროთ აქ console-ში გვაჩვენებს რომ აი red box-ი დავიჭირეთ ახლა იმიტომ რომ blue box-ის ასე რომ ვთქვათ მშობელი არის red box-ი და მაგიდან გამომდინარე parent element-ი დაჭერაც ასე ხორციელდება შეგვიძლია კიდე მაგალითად აი ეს რო green circle რო გვაქვს, ეგ რო დავიჭიროთ და მაგალითად აი ხვარი ლურჯი parent element-ია და parent element-ის ზევით რაც არის, ის რო დავიჭიროთ და ეს ხო ყველაზე ასე ვთქვათ შვილი არის ამ წითელის და ეს რო დავიჭიროთ parent element-ის მაგალითად შეგვიძლია დავწეროთ closest და closest red box. წერტილით და ანუ ეს იგივე querySelector-ი არის, ოღონდ querySelector თუ შვილებს იჭერს, ეს ზევით ამოდის, ანუ უკან ამოდის, ანუ green circle რაც არის, ასე აკეთებს, ანუ green circle რაც არის, ამის ზევით ამოიხედავს და ნახავს აი ამის მშობელი თუ არის ეს red box-ი, ანუ closest red box-ი თუ არის, არ არის, როგორც ხედავს, blue box-ი არის, აქედან გამომდინარე, კიდე ზევით ადის და ხედავს, რომ აი აგერ არის red box-ი წერია, აქედან გამომდინარე, აი ამ red box დაიჭერს და გამოიტანს. ამიტომაც closest ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია არის და შეგიძლიათ ესეც გამოიყენოთ და ბოლოს ესეთი მიმართვა რაც არის კიდე ნათესაობითი green box green box 1 დავწეროთ და document წერტილი querySelector-ი და ეს green box 1 რო დავიჭიროთ. და console-ობი ნახოთ green boxes green circle ხო box-ი არა. და აქაც green circle 1 პატარა სვეტ. Okay. და დავიჭირეთ ეს ჩვენი div. და სიტყვაზე გვინდა აი ამის ანუ გვერდით რა ელემენტიც დგას ამ შემთხვევაში green circle 2 green circle 2 რო დავიჭიროთ. ესეც მარტივი არის, მაგალითად sibling დავწეროთ green circle წერტილი და nextElementSibling. Sibling-ი რო დავაკონსოლოგოთ, აი აქ გამოიტანა green circle 2. და თუ გინდა რომ ამ green circle-s წინაშვილი დავიჭიროთ, ან წინა sibling-ი დავიჭიროთ, ამისათვის ეს ხო sibling-ი არის. ამიტომაც შეგვიძლია აქვე დავწეროთ previousElementSibling. და აი წინა ანუ ასე ვთქვათ, გვერდით მდებარე ელემენტს დაეჭერს. და ამით ამ სელექტორებით, ეს შვილებით, querySelector-ებით, თუნდაც ID-ით, ხო, შეგიძლიათ ესენი გამოიყენოთ იმისათვის, რომ ელემენტები დაიჭიროთ. ძირითადად გიჭირთ querySelector-ები გამოიყენოთ, querySelector-ი და querySelectorAll, იმისათვის, რომ ელემენტები დაიჭიროთ, მერე შვილებზე დაჭერა, როგორც ნახეთ, ისე შეგიძლიათ გააკეთოთ. ID-ს და class-names დიდად არ ვიყენებ, პირადად, უფრო უმეტესად იყენებენ querySelectors, querySelectorAlls უფრო მარტივი არის და ხო, რავი, ძირითადად ეს არის ელემენტების დაჭერა და შემდეგ ვიდეოში უკვე ავხსნით თუ როგორ შეიძლება ამ ელემენტებზე მანიპულაციის მოხდენა. სულ ეს იყო ამ ვიდეოსთვის. მადლობა ყურადღებისათვის, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო.